ნახევარ საათზე მეტია, ვცდილობთ ხალხი, რომ აი როგორ მოვაწყოთ და ხალხო რაღაცა არ ვიცი. გადასაფარებელი ესეთი ხوارჯობი არა არ მოხვდა, ისეთი ხوارჯობი არა, აი ჩემმა დედამთილმა მზითვებში დამიტოვა, აბა ვცადოთ ეგეთი ქალბატონო მანანა. მოვიტანეთ დავდეთ, არ ვარ მერე გამოვიტანეთ რაც საიდან რაღაც მოვიტანეთ, არაფერი არ მოხდა, ეს ის გაყუჩებული. ესე უყურებს და მოვრჩით კადრებს, ვერაფერი ვერ მოვაწყვეთ. მოვრჩით კადრების გადაღებას და მე ეხა იდეა მაქვს, ხო? ჩაყო ამ ფქვილში ხელი, მიმოაბნია ესე, იქ მწვანილი დამიკრიფეთ, იქ კიტრი პომიდორი გამომიდე, ფოტოსთვის ხალხო, ეს რა არაკოლეგიალობაა. ფოტოსთვის ეგრევე მოიფიქრა მაგიდაზე რა უნდა შეეწყო. მე ხელი არ შეგიშალეთ, ნახე გიყურებდით. გამარჯობა. როგორ ბრძანდებით? გიყურებდით, რომ მაინტერესებდა უბრალოდ, რომ შედეგი. ბიჭო, ამოვწყდით ხალხი. და თავისთვის ფოტოსთვის მე იცით რა ვქენით? ეგ კადრები წავშალეთ, თავიდან გადავიღეთ ამის მოწყობით. ასე იყო, ხანდახან ასეც ხდება მეგობრებო.